შემდეგ გასული როდესაც სტუდიაში ვიყავი აჭერის ტელევიზიაში და მაშინ თქვი რომ ძალზე ცუდად ვითარდება ჩვენ რეგიონში ეკონომიკა ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკა და ვერ შეძლებს ხელისუფლება მოახერხოს ეროვნული ვალუტის კურსის გამყარება თქო მაშინ შემდეგ გავიდა სადღაც 20 დღე 5 პუნქტით დაეცა ეროვნული ვალუტა წინ კიდე დიდი ზამთარი გვაქვს ეს ნიშნავს იმას რომ გაიზრდება ქვეყანაში მოხმარება ენერგო რესურსებზე შესაბამისად გადინება მოხდება დიდი ოდენობის სავალუტო რეზერვების კიდე უფრო კრიზისი გაღრმავდება მე მოუწოდებ მოსახლეობას მხარე დაუჭიროს ეკონომისტების გუნდს, მხარე დაუჭიროს იმ ადამიანებს, ვინც იცის ეს საქმე, ვინც იცის ზოგადად როგორი ეკონომიკური რეფორმები უნდა გატარდეს ქვეყანაში, რომ შეიქმნას მატერიალური დოვლათი და შეიქმნას შესაბამისად სამუშაო ადგილები. ამიტომ მე ვთხოვ მოუწოდებ მოსახლეობას, რომ მივიდეს არჩევნებზე, ეს არის მათი განაცხადი, მათ ეძლევა 4 წელიწადში ერთხელ საშუალება იმისი, რომ აირჩიოს ის ხელისუფლება, ვინც გააუმჯობესებს მათ სოციალურ და ეკონომიკურ ყოფას. ეს